როგორც დაგვირდით, დაბრუნდით მოძღვართან ერთად. ნარეკალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი დღეს ჩვენ განუმარტავს წამსის მე-11 წევრს. დაგვეცეთ მამა. დაგვეცეთ, ყველას მშვიდობიან დილას გისურვებთ. მადლობ. მოვალა აღდგომა სამკვდრეთით. ეს არის მე-11 წამსი, სადაც საუბარია მკვდრეთით აღდგომაზე, ის რომ ყოველი ადამიანის სული აღდგება, ხორცს შეისხამს და იგი იქნება უხრწნელი. საინტერესოა თუ როგორ ისწავლება ეკლესიის ამ ჩვენ თანამდებობით გამარტავთ სარწმუნოების სიმბოლო წამს და უკვე ფაქტობრივად მთავრდება ამ უხლებით, ამ უხლით და შემდგომი უხლით საეკლესიო სწავლების გადმოცემა. და ეს იგი ყველაზე აღმატებული და მნიშვნელოვანი, რაც ადამიანს უნდა იცოდეს, ეს არის, რომ ყველა ადამიანს ელოდება გარდაცვალება და შემდგომში აღდგომა. რა თქმა უნდა, როგორც პავლემოციკული გვასწავლის, აღდგომას და მაცხოვრის მეორეთ მობრძანებას გარკვეული მოვლენები უძღვის წინ. თანამედროვე ადამიანი არის შეშინებული დღეს, გარკვეული კატაკლიზმები ხდება მსოფლიოში და ვინ რას ქადაგებს უკვე აღარ გაუგიათ. გარკვეული ასტროლოგები, გარკვეული მჩხიბავები, მკითხავები აშენებენ ხალხს და უმახინჯებენ ცნობიერებას. ანუ რაღაც გარკვეულ ადამიანურ გარდამოცემებს და ადამიანურ წინასწარმეტყველებს ასწავლიან. ყველას უნდა იცოდეს, რომ ის რაც წერია ბიბლიაში, როგორც მაცხოვარი ბძანებს, თითო იოტაც კი და წერტილი და მძიმე სანამ არ ახსულდება, სანამდე არ მოხდება ქვეყნიერების აღსასრული. ეს ყველამ უნდა იცოდეს. და ადამიანმა როცა იცის რა როგორ იქნება, უკვე არის მშვიდად შედარებით და აღარ ჩავარდება ასე გარკვეულ შიშებში და აღარ იქნება ასე თქვა რაღაც გარკვეული ცრუ მოლოდინი, ცრუ მესიანიზმის, ცრუ რაღაც სწავლების და ყველამ უნდა იცოდეს კარგად ესქატოლოგიური სწავლება. ესქატოლოგიური არის სწავლება მომავალი ცხოვრების და ჟამის შესახებ. და ეს სწავლება არის შემდეგი. როგორც პავლე მოციქული თესალონიკელთა მიმართ ეპისტოლეში განმარტავს, მე და მოკლედ ჩამოვაყალიბოთ რა როგორ იქნება. პირველ რიგში ანგელოზები, ანუ თავარ ანგელოზი მიქაელი ჩაბერავს საყვირს, თელ მსოფლიოში გაისმება საყვირის ხმოვანება. ამ გარკვეული ნიშანი, სიგნალი იქნება მიცემული და გამოჩდება ნიში სასწაული ჯვრის. ანუ ყველა ადამიანი თელ მსოფლიოში იხილავს წყინვალე ჯვარის გამოჩინებას, გამოჩდება მაცხოვრის წყინვალე ჯვარი, მაცხოვარი ეცვა ჯვარს. და შემდგომში აღდგებიან მიცვალებულები, ჯერ პირველ რიგში ქრისტეში გარდაცვალებულები. ეს არის უცილობელი ჭეშმარიტება, რომ ყველა მიცვა ჯერ ქრისტეში გარდაცვალებულები აღდგებიან და შემდგომში ყველა ადამიანი აღდგება. ეს ისიც საინტერესო იქნება თუ რა იგულისხმება ქრისტეში გარდაცვალება. ანუ ის ვინც ჭეშმარიტ სარწმუნოებაში იყო, მონათლული იყო წმინდა სამების სახელზე, ჯერ ისინი მიეგებებიან ქრისტეს, რამე თუ ისინი ელოდებოდნენ მთელი ცხოვრების მანძილზე მაცხოვარს. და როგორც იოანეს გამოცხადებაში წერია, მათი სულები სასუფეველშიც კი განეცდიან გარკვეულ მოლოდინს, იმიტომ რომ ყველამ კარგად უნდა იცოდეს, რომ ის ადამიანი, იმ ადამიანთა სულები, ვინც გავწყინდა და ზეციურ ეკლესიაში, მოზეიმ ეკლესიაში ბრძანდებიან და ადიდებენ ყოვლადწმინდა სამებას, ისინიც კი არ განიცდიან სრულ ნეტარებას. ეს რას ნიშნავს? ადამიანი შედგება ორი სამყაროსგან, ეს არის სული და ეს არის სხეული. ანუ ეს არის მონა და ორი სამყაროსი. და როცა ადამიანი გარდაიცვლება, სხეული უბრუნდება მიწას, როგორც საიდანაც აღებულია ის, და სული მიბრძანდება უფალთან. და აქედა გამომდინარე, სანამ ადამიანის სხეული არ აღდგება და არ დაუბრუნდება თავის სულს, მანამდე ეს ადამიანი ბუნებრივია ვერ იქნება სრულყოფილი ნეტარებაში, რამე თუ უფლის დიდება და სიყვარული უნდა სხეულმაც განიცადოს. ერთადერთი არსება ქმნილებათა შორის, ეს არის ღვთისმშობელი, ვთქვით რომ ყველამ კარგად დავემახსოვროთ, განიცდის სრულ ნეტარებას, რამე თუ ის სხეულით ბრძანდება ზეციურ სასუფეველში. და დანარჩენი ყველა ადამიანის სული გაკვირ ნაკულანებაშია და ვერ განიცდის სრულყოფილი ნეტარებას, ვერ განიცდის სრულყოფილი ნეტარებას, სანამ არ მოხდება საყოველთაო აღდგომა. გასაგებია. მაგრამ სამწუხაროა, რომ საყოველთაო აღდგომა ყველასთვის არ ექნება სასიხარულო. და ვისთვის იქნება საყოველთაო აღდგომა? ჩვენ ფიქრობ ადრე ვისაუბრეთ, მაგრამ სასურველი ეს ყველა ადამიანმა ყოველ დღე იმეოროს, რომ საყოველთაო აღდგომა ერთისთვის, ნაწილი საზოგადოებისთვის, ვინც აღმოჩნდება მარჯვენით მამისა, იქნება სიხარულის მარადიული ნეტარების მომტანი და ისინი კურთხევით წავლენ საუფლო სამკვიდრებელში, ანუ სასუფეველში, და ნაწილი და ღმერთმაინებოს, რომ ძალიან მცირედი და თუ საშუალებარი არავინ, აღმოჩნდეს მარცხენით მამისა, სადაც ისინი მოისმენენ შემდეგ ძალიან მწარე სიტყვებს, რომ წავედით წეულნო
საუკუნო სატანჯველში. ეს ყველამ უნდა იცოდეს და ჭეშმარიტებაა, რომ ნეტარებაც და წყეულაც, ანუ მწუხარებაც იქნება საუკუნო. ისეთი დიდი მამები, როგორც იყო ნეტარი, როგორც იყო ორიგენე, ამბობდა, რომ თითქოს დასრულებადია ადამიანის მწუხარება და ტანჯვა, რომ გარკვეული წლების მერე მაინც ღმერთი ყველა შეიწყალებს და ყველა ცხონდება. ეს ბუნებრივია მწვალებლობა, არა ეკლესიური სწავლება და ნურავის ნუ ექნება იმედი, რომ თქვათ რაღაც გარკვეული შეღავათი ექნება. ანუ თუ ეს იქნება საშინელი სამსჯავრო და აღდგომის მერე ყველა ადამიანი მიიღებს იმ მისაგებელს, რასაც იმსახურებდა. თუმცა მართლა დამსახურების მიხედვით რომ იყოს ყველაფერი, მე მგონი რამე აღმოჩნდებოდა ასუფეველში, ხო? მაგრამ რაღაც ღვთის წყალობით, ღვთის მადლით, კურთხევით, ის ვინც გახდა ღირსი ცხონების, ანუ ვინც მოინანია, ვინც რა თქმა უნდა ცხოვრების წესიდან გამომდინარე სინერგიით ცხოვრობდა, ანუ პირადი ცხოვრების ღვაწლით და უფლის მადლით, შემდგომში ისინი შეწყალებულები იქნებიან. ერთ-ერთი მამა ამბობს ძალიან საინტერესო სიტყვებს და მინდა ყველა მიცოდეს, რომ ის ამბობს ასეთ რამეს, რომ ჯოჯოხეთში არის სამართლიანობა, სასუფეველში არის მოწყალება, დედამიწაზე კი ჯვარია. რას ნიშნავს? ადამიანი როცა იბადება, უკვე ის ჯვრის ტვირთელია, მას გარკვეული მწუხარება გოდება და წუხილი ელოდება ცხოვრებაში. თუ ამ ყველაფერს დაძლევს, მოწყალებით აღმოჩნდება სასუფეველში. ხოლო ის, ვინ ჯოჯოხეთში აღმოჩნდება, ის სამართლიანად აღმოჩნდება იქ. ანუ ის მისაგებელი, რაც მან დაიმსახურა, სამართლიანად მიიღო, არა უფლის ნებით. რა თქმა უნდა, უფლის ნებით ხდება ყველაფერი, მაგრამ მან ეს ყველაფერი დაიმსახურა. და როცა იქნება აღდგომა, ვერავინ ვერ გაიმართლებს მერე თავს და ვერ იტყვის, რომ იცით, მოიცადეთ, მე არ უნდა წავიდე ჯოჯოხეთში, მე არა ვარ ამისი ღირსი, მე დამცველი მჭირდება ადვოკატი და ასე შემდეგ. ასე აღარ იქნება. ანუ ყველაფერი გაირკვევა საყოველთაო აღდგომის შემდეგ. და ეს ძალიან საინტერესოა, სანამ პირში სული გვიდგა და სანამ მართლა არ მოსულა, მეორედ მოსულა და საყოველთაო აღდგომა, მანამდე ყველამ კარგად უნდა იფიქროს, რა ხვედრი ელოდება მას. იმიტომ რომ წერია, რომ ყოველი ჩვენი სიტყვის დან გამომდინარე ვიქნებით გამართლებული და ყოველი სიტყვისდან გამომდინარე ვიქნებით მსჯავრდებულები უფლის წინაშე. ესეთი მსჯავრდებულები, რომლებიც იქნებიან მარცხენით მამისა, მათ ამინისტია, შეწყალება, არანაირი შეღავათი აღარ ექნება. და წარმოიდგინეთ, რა საშინელებაა საუკუნო ტანჯვა, გვემა. მე არ მინდა ვინმე ამ დილით დავამწუხრო, მაგრამ თუ სიმართლე არ უთხარით საზოგადოებას და თუ ეს სწავლება ადამიანმა არ იცის, ბუნებრივია, ის ვერ იქნება მშვიდად. ის ყოველი გარკვეული ახალი ამბების შემდეგ წუხარებაში ჩავარდება და საგოდებელში ჩავარდება, რომ ხედავს, რომ მაგალითად ნახეთ რა ხდება იაპონიაში, რა მოხდება კიდე სხვა ქვეყნებში. ღმერთმა ყველა ქვეყანა დაიცვას და ყველა ქვეყანა დაიფაროს, ყველა ხალხი შეიწყალოს, რა თქმა უნდა, ქრისტეში და მართლმადიდებლობაში. მაგრამ ჩვენ არ უნდა გვიხარულდეს, ბუნებრივია, ხო? როცა მე ვიცი რა ხდება და იმან არ იცის, მე ეს ირონიით და სიხარულით არ უნდა ვთქვა რა ხდება, მე უნდა მას სიყვარულით შევაგონო, რომ ვთქვა, სანამ თქვენ არ მიხვდებით რა მდგომარეობა შეხართ მანამდე, ეს ყველაფერი ასე იქნება. ასე იმდრო ღმერთს ყველა ადამიანის ცხონება სურს. ეს ყველა მინდა იცოდეს, რომ ზოგს გონია, რომ მარტო ქართველები გადარჩებიან, მარტო რუსები და ბერძნები თქვა და სხვა ყველა ჯოჯოხეთში წავა, ხომ? ღმერთმა დაიფაროს ყველა ის ერი, ქვეყანა, ხალხი, ირონება, ვინც აღიარებს ხორცილად მოსულ იესო ქრისტეს და გაერკვევა ამ სწავლებაში და მიიღებს წმინდა სამების სახელზე ბეჭეს, ანუ მართლმსაჯულების საიდუმლოებაში მიიღებს მონაწილეობას, ყველა ის ადამიანი დადგება შემდგომში ქველმოქმედებით და სინერგიით მაცხოვრებელი მარჯვენით მამისა, მიუხედავად იმისა, რა ირონების არის და რომელი ქვეყანაში უწევდა მას ცხოვრება. ეს ყველამ უნდა იცოდეს. და სხვანაირად პავლე მოციქული ეუბნება თესალონიკის ეკლესიას, რომ მე არ მინდა, რომ თქვენ იყოთ როგორც უმეცრები და მცირედ მორწმუნეები არიან მწუხარებაში, რომ ეს ყველაფერი იმიტომ გითხარით და ჩვენ იმიტომ დღეს უყვებით საზოგადოებას, რომ ადამიანმა უნდა იცოდეს. ადამიანი არის გონიერი არსება და მას ჭირდება ცოდნა. არ შეიძლება ასე ვიძახოთ დღეს ჩვენ კიდევ ძალიან ბევრი ადამიანი აცხადებს, რომ არ ცოდნა, არ ცოდვა, მე არაფერი არ ვიცი, თუმცა იციან ნებისმიერი ფეხბურთის კლუბის შემადგენლობის რაოდენობა, იციან სპორტში ყველაფერი, იციან ხელოვნებაში კარგად, იციან პოეზია კარგად, იციან ლიტერატურა ყველაფერი, მაგრამ ამ დროს რო ეკითხები სარწმუნოების სიმბოლო მითხარი და ის მითხარი რა გველოდება ჩვენ, იცეჩავენ ხრებს და აცხადებენ, მე რა ვიცი, არ ვიცი და არც მაინტერესებს, იმიტომ რომ
ამ საკითხებზე საუბარს ერიდება ძალიან ბევრი ადამიანი, მაგრამ ჩვენ სირაქლემასავით ხო არ ვიქნებით ელი ცხოვრება ხო? სირაქლემა როცა საფრთხეს სიგძნობს, თავს ყოფს ქვიშაში და გონია რომ ახან ვერ ხედავს ვერაფერს, არაფერი არ ემუქრება მას. და ასეა ძალიან ბევრი ადამიანიც ხო? აი ნახეთ სატელევიზიო გადაცემები, სულ ყოლა თითქმის ყოველ დღე შოუ გადის ყოლა არხზე ფაქტურად ხო? ერთობა ხალხი ცეკვავს, თამაშობს, ხიარულობენ და ამ დროს ამხელა გასასწრელი მოდის ქვეყანაზე, ამხელა წუხარება, ამხელა და თან წერია პირდაპირ ასეთი ჭირი რომელიც დადგება არ ყოფილა არასოდეს დედამიწაზე და ეს ხალხი ამას ვერ გძნობს და რაღაც მგონია როგორც მოსე ავიდა სინას მთაზე და უნდა მას ჩამოეტანა ფილები ანუ ათი მცნება ხალხისთვის ამ დროს ხალხი სამწუხაროდ ივიწყებს მოსეს და მოიხსნია სამკაულებს ოქროს სამკაულებზეა ლაპარაკი შექმნიან ხბოს კერპს და ამ კერპის გარშემო როკავენ ქეიფობენ ორგიებს აწყობენ და მხიარულობენ და ამ დროს მოსე რო ჩამობრძანდება და ნახავს ხალხის მდგომარეობას დაახეთქებს მიწაზე ფილებს და ამსხვრევს და ხალხი იმ დღისით ძალიან ბევრი ადამიანი ისე თქვა მიწა გაიხსნება და ხალხს შეიტანს ქვესკნელში. ეს ძალიან საყურადღებოა, მაგრამ მთელი ძველი აღთქმა საცნაური ხდება ახალ აღთქმაში. ანუ ჩვენ რაც გველოდება და რაც ხდება, ეს ყველაფერი სიმბოლური სახით გადმოცემულია ძველი აღთქმის საღთო ისტორიაში. რაც დაემართა ებრაელ ერს, ეს დაემართება ძალიან ბევრ მართლმადიდებელ შემდგომში და ძალიან მორწმუნე იქნება თუ ურწმუნა. ვერაგმერ გადაურჩება ღვთის რისხვას, ყველა წარდგებით სამსჯავროს წინაშე. და აქედან გამომდინარე, თუ შენ გონიერი ქმნილება ხარ, თუ ქვია ადამიანი და მეტყველი მოაზროვნე არსება ხარ, ბუნებრივია უნდა იცოდე ის, რომ რა გელოდება შენ და როგორ უნდა მოიქცე, რომ ღვთის რისხვა ღმერთმა აგარიდოს ხო შემდგომში. თო მე სამსჯავროზე ვერ იტყვი, რომ იცი მე არ ვიცოდი, არ მასწავლიდნენ, არ მიხსნიდნენ, არ მიმარტავდნენ. ყველა სხვა დადუმდება ამ დროს და ვერავინ პასუხს ვერ მიაგებს იმს. და რა დაეხმარება ჩვენ სულებს, როდესაც საშინელ სამსჯავროზე წავსკებით? ყველანაირი დახმარება არის სამსჯავრომდე. სამსჯავროს ქვია საშინელი იმიტომ, რომ არანაირი შეწყალება და არანაირი თქვათ ის შეღავათები აღარ იქნება. ყველაფერი უნდა მოვასწროთ ჩვენ, სანამ პირში სული გვიდგა. და ყველამ უნდა იცოდეს, რომ სანამ ცოცხალი ხარ, მანამდე არის მონანეება, მანამდე არის შეწყალება, მანამდე არის გონებაზე მოსვლა. მაგრამ ჩვენ მოგახსენებათ, რომ ეკლესიაში გვაქვს სწავლება მიცვალებულთა ზრუნვის პანაშვიდების ქველმოქმედების შესახებ, ანუ ეს ადამიანი ის მართმადიდებელი იყო, აღსარებელი, მაზიერებელი, ანუ საკმარისი მადლი არ გააჩნდა ცხონებისთვის, ჩვენ ეს არავინ არ ვიცით, ხო? ნუ რა ვინო იქნება დამშვიდებით, რომ მისი მიცვალებული სული უკვე სამოთხეშია. ეს არავინ არ ვიცით, ამიტომ ჯობია ვიფიქროთ მათ სულებზე, ანუ ჩვენ შეგვიძლია მათი სულების მომავალი ბედის შეცვლა. ანუ სამსჯავროზე გათვალისწინებული იქნება ჩვენი ღვთისმსახურება, ჩვენი ქველმოქმედება, ჩვენი სინანული, ჩვენი მიცვალებულების სულების შესახებ. ეს ძალიან დიდი მოწყალებაა ღვთისგან, მაგრამ არაცრუ მოწყალება, რომ თითქოს აი ხლა მე როგორც მინდა ისე ვიცხოვრებ, გარდავიცვლები ურწმუნოებაში, მოუნათლავი, თავს მოვიკლავან რაღაცას და შემდგომში ჩემი ახლობლები იზრუნებენ ჩემზე და ყველაფერი კარგად იქნება. ეს არ არის ასე. უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, რომ იმ ხალხს, ვისაც გარკვეული სასოება ჰქონდა მომავალ მეორეთ მოსვლის უფლის არსებობის და სასოებ და ღმერთს, მათ შეიწყალებს უფალი ჩვენი დახმარებიდან გამომდინარე, ანუ ეკლესიური დახმარებიდან გამომდინარე, თუ ჩვენ მათ სულებზე შეკვეთილ მსახურებას, ანუ წირვას, პანაშვიდებს აღვასრულებთ და მოწყალებას გავიღებთ. დიახ. აქ არის, დიახ. აქ არის საინტერესო შეკითხვა, ბევრი შეიძლება დაებადოს, რომ აი ზოგი ყრმობაში გარდაიცვალა, ზოგი ასაკში იყო რომ გარდაიცვალა და რა ასაკში იქნებიან ეს ადამიანები, რომლებიც აღდგებიან კვდრეთით. ამაზე შემდეგნაირი სწავლება აქვს ეკლესიას, კერძოდ კი იპოლიტე რომაელი მესამე საუკუნის მოღვაწე მამებს, რომ ყველა ადამიანი აღდგება ქრისტეს ასაკში, როგორც ქრისტე აღდგა 33 წლის ასაკში. ანუ ყველა ვინც პატარა იყო მას გაზდიან ანგელოზების სასუფეველში და მიაღწევს 33 წელს, ვინც გარდაიცვალა 70-80 წლის ასაკში, ისინი დაბრუნდებიან იმ ასაკში, რომელიც ასაკშიც მაცხოვარი აღესრულა ჯვარზე, აღდგა და ამაყდა. ძალიან საინტერესოა და ასევე როგორი შეეული ექნებათ ადამიანებს, ხო? ძალიან საინტერესოა. ბევრი ფიქრობს, რომ ის ადამიანები, რაც ამ ქვეყანაზე ღმერთმა მოაოლინა და ამ ქვეყანაზე უცხოვრია, სად დაეტევა ამდენი ხალხი, ხო? ეს მომავალი სასაუბრო თემაა, მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს, რომ მათ ჩვენაირი შეეული აღარ ექნებათ. ანუ მათი შეეული დაცემული აღარ იქნება, ხრწნადი აღარ იქნება, შვინვიერი აღარ იქნება, იქნება ეთერული სეციური შეეული, როგორიც ჰქონდა ადამს სამოთხეში და როგორიც ჰქონდა მაცხოვარს აღდგომის შემდეგ. ეს ყველა იქნება კი ყოველას უხრწნელი. რა თქმა უნდა, უხრწნელი იქნება სასოფლოებშიც და უხრწნელი იქნება ჯოჯოხეთში, ანუ ის ტკივილებს განიცდიან არა ხორციელად, არამედ სულიერად. და ეს არის საეკლესიო სწავლება და ყველამ უნდა იცოდეს, რომ ეს
არის უდაო ჭეშმარიტ რამდენად სასიხარულო ამის მოსმენა მე არ ვიცი, მაგრამ საგონებელში კი შეიძლება ადამიანი ჩავარდეს და დღეიდან მაინც იფიქროს იმაზე, რომ მის ღვთაებრივ უკვდავ სულს რა ელოდება და ეს ჩვენი სხეული, რომელშიც მკვიდრობს ღვთაებრივი სული, უნდა იყოს ყოველთვის განწმენდილი. იმიტომ არსებობს საფლავის კურთხევა ჩვენ დგომში, რომ აი კურთხევა მიცვალებული სხეული ეკვებს ყურება ნაკურთხი წყალი, მოგესალმებით, რომ გამბანო არსებობს, როცა გარდაიცვლება ადამიანი, რომ მისი სხეული იყოს მომავალი აღდგომისთვის მოწესრიგებული, ანუ ნაკურთხი, რომ მისი სული დაბრუნდება მის სხეულში და იქნება დიდი სიხარული, ოღონდ არა ყველასთვის, ხომ? ნაწილი გაიხარებს, ნაწილი სამუდამოდ დაიტანჯება. ერთმა ყველა შეიწყალოს და ყველას მისცეს სინანული და კარგია, რომ ეს ყველაფერი ჩვენ მარხვაში მოგვიწია ამ თემაზე საუბარი. ხოლო მარხვაზეა თითქმის მთელი საქართველო, მადლობა უღარ 70% მარხულობს, ძალიან მიხარია, მაგრამ მარხვა დიეტა რო არ იყოს, ეს სწავლება უნდა ვიცოდეთ, ეს ყველაფერი უნდა შეგახსენოთ, რომ ეს არის ჭეშმარიტება, რომელიც ბრძანა ღმერთმა, არა რომელიმე ისტორიკოსმა, ნემატიანემ, ან ბრძენმა ადამიანმა, არამედ თავად განკაცებულმა ღმერთმა გვითხრა ეს სწავლება და ეს არის უდაო ჭეშმარიტება და ყველა ადამიანს ელოდება აღდგომა და ღმერთმა ენებოს ყველა ადამიანის სასუფეველში დამკვიდრება მარჯვენით მამისა. და ვიცით თუ არა мама ზუსტად თარიღი, იმიტომ რომ არაერთი ცუსწავლება ამასთან დაკავშირებით, ზოგი ასახელებს ამა თუ იმ თარიღს და ადამიანი ელოდება მთელი შიშით, თუ როდის მოახლოვდება ესე. დროული შეკითხვა სოფია ნამდვილად, იმიტომ რომ ყველას მინდა შევახსენო იმ დრო და ჟამის შესახებ არავინ არ იცის გარდა ღმერთისა. პირდაპირ უნდა ითქვას, რომ თარიღებს ეკლესია არ ქადაგებს. ძალიან ბევრი мама დაბკოლდა, ძალიან ბევრი ღმერთშემოსილი мама დაბკოლდა. მაგალითად, მესამე მეოთხე საუკუნეში იყვნენ მამები მონასტრებში, რომლებმაც გამოიკვლიეს, გამოიანგარიშეს თარიღი, შეწყვიტეს ლოცვა, ყოველგვარი ღვთისმსახურება, შეწყვიტეს მუშაობა, ნაკვეთის დამუშავება, რაღაც გარკვეული სწოროებში და გარკვეული რაღაც აკლდამებში გამოიკეტნენ და ელოდებოდნენ უკვე მეოთხე საუკუნის ბოლოს მაცხოვრის მეორედ მოგზანებას. ესენი ფსიქიურად შეიშალნენ შემდგომში სამწუხაროდ. ანუ ეკლესია ბიბლია თარიღებს არ ქადაგებს. არსად არ წერია რომელ საუკუნეში, რომელ თვეში, რომელ რიცხვში, რომელ წუთზე და საათზე მოვა იესო ქრისტე, როდის იქნება აღდგომა. ადამიანისთვის ყოველთვის არის დამდგარი ბოლო ჟამი. ყოველთვის უნდა ელოდებოდეს ის მაცხოვრის მოსვლა, მეტი ყოლა ადამიანისთვის აღდგომა იწყება მაშინ, როცა გარდაიცვლება ის, ხო? მას მეტი შანსი აღარ აქვს მომავლისთვის დაიამდო, რავინ არ ვიცი, თუდის აღვესრულებით. ზოგი ხელოვნების ნიმუშებიდან გამომდინარე ადგენს ამ თუ იმ თარას, მაგრამ ვარსკვლავ რიცხველებით და რა ვიცი, ნუ არ მინდა ახლა მრავალი სისულელ შეგახსენოთ, მაგრამ ფაქტია, რომ ყოლა მარჩიელოს და ყოლა მჩხიბავს, რომ უნდათ რომ რაღაც საზოგადოებაზე გარკვეული ზეგავლენა მოახდინონ და ესეთი დაყენებული სახი და დამაჯერებელი მეტყველებით ასტროლოგები და გარკვეული ცრუ რელიგიის და სექტის წარმომადგენლები, ყველა საკდამურნო ცრუა არწმუნებდნენ და არწმუნებენ ხალხს, მაგათ იეჰოვას მოწმეები აცხადებდნენ, რომ 1914 წელს მოვა ქრისტე მეორედ და იგი რო არ მოვიდა, მერე გამოაცხადეს, რომ უხილავად გამეფდა ზეცაში. ანუ ვინც გადაგებს, რომ ამადამ დროს, ამადამ დღეს და საათს მოვა ქრისტე და აღდგომა იქნება, ის არის სრულყვენტელა და მატყუარა გთხოვთ, არ არ დაუჯეროთ ასეთ ხალხს. ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ვიცით, რომ მოვა და იქნება აღდგომა, მაგრამ როდის ეს ღმერთმა არ გამოგვიცხადა, იმიტომ რომ არ არის საჭირო ჩვენთვის, იმიტომ რომ არავინ არ ვიცით, როდის აღვესრულებით. წარმოიდგინეთ, ადამიანს რო უთხრა, რომ მეორედ მოსვლა იქნება 22 საუკუნეში, ის იტყვის, რომ მე არ მომიწევს და განლაღებული იცხოვრებს, ხო? ამიტომ არავინ არ იცის, იმიტომ რომ არ არის საჭირო ამისი ცოდნა და წარმოიდგინეთ, არც მოციქულებს არ გამოუცხადა იესო ქრისტე და თავი არის და ამაზე პასუხს, იმიტომ რომ ადამიანის ცნობის მოყარეობა არ დაკმაყოფილდეს და მრავალი დარკვეული ცრუ სწავლება არ შემოიღოს მან. საჭირო არ არის ამის ცოდნა და არც არავინ არ იცის გარდა ღმერთისა. და თითოეული დღე ვეცადოთ, რომ შევეცადოთ. რა თქმა უნდა, როცა არ იცის მონა, როდის მოვა სახლის პატრონი, ბატონი, ამიტომ ის დღე და ღამე უნდა ელოდებოდეს, უნდა იყოს მზად, როდის მოვა სახლის უფალი, ანუ ჩვენი უფალი იესო ქრისტე და როცა შენ იქნები მზად, უკვე მნიშვნელობა არ აქვს, დღით მოვა თუ ღამით მოვა. და საერთოდ წერია პირდაპირ ვთქვათ ყველამ დაემახსოვროთ, რა მდგომარეობაშიც მოგისწრებთ, იმ მდგომარეობაში გაგშიდთ. ანუ წარმოიდგინეთ, როცა იქნება მეორე მოსვლა, რა მდგომარეობაშიც შეეგებები შენ, აი იმ მდგომარეობაში მოკითხავს პასუხს. მარხვაში იქნები და ლოცვაში, ქველმოქმედებაში,
დიდება უფალს, თუ მრუშობაში იქნები, ქურდობაში, ყაჩაღობაში, აუყიაობაში და უსაქმურობაში, აი ესე განიშება ადამიანი. რა საინტერესოა, ხო, ამაზე დიდი სწავლება მე მგონი არ უნდა არსებობდეს, ხო, რომ შენ რა მდგომარეობაში ზგნახავ, იმ მდგომარეობაში მოკითხავ პასუხს. მე ვერ ეტყვი რომ აიცი, მე ვაპირებდი მარხვის შენახვას, მე ვაპირებდი ნათლობას, ვაპირებდი ქველმოქმედებას, უნდა მეულო ეკლესიაში. ვერთი გეტყვის რომ შენ მოგეცი საკმარისი დრო, რომ მოგენანიებინა შენი ცოდები, რომ მოსულიყავი ეკლესიაში, აგერ ტელევიზიით გითხარი, რადიოთი გითხარი, პრესით გითხარი, მეზობელმა ქალბატონმა გითხრა, ნუ ყველამ გითხარეთ და არ გესმოდა. და ახლა თუ არ გესმოდა, ესე იგი უგუნური ყოფილიხარ და მაშინ რასაც დავწეს თინოს მოვიდეთ. რა თქმა უნდა, კოკასაშიგან რაც არის, იგივე წარმოდინდების, ხო? სულიერ ადამიანი სულიერზე ფიქრობს, უფასეროდება, ხორციელი კი ფიქრობს იმაზე, როგორ გაერთოს და როგორ გაატაროს ამ სოფელში ისედაც მცირე მიცემული დრო მისი სულის ცხონებისთვის. მადლობას მოგახსენებთ მამა მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. თქვენგიში გახსენებთ, რომ სტუდიის სტუმარი გახლდათ ნარიყალოწმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ მრწამსის მე-11 წევრის შესახებ.